სასპორტო სკოლებში არსებული პრობლემების უკეთ გაცნობისა და მოგვარების მიზნით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი დარიელ ხაჩიკაშვილი ხონში ვეტერან და ახალგაზრდა სპორტსმენებს. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ვანისა და ხონის გაერთიანებული ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გრიგოლ ლილუაშვილის შუამდგომლობით შეხვდა. ხონისა და ვანის სასპორტო სკოლის წარმომადგენლებმა დეტალურად ისაუბრეს იმ საკითხებზე, რომლის დროული მოგვარებაც მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტში სპორტული ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებლად და ახალგაზრდებში ცხოვრების ჯანსაღი წესის დასანერგად. შეხვედრაზე იმ რამდენიმე სპორტის სახეობის განვითარებაზეც ისაუბრეს, რომლის პოტენციალის კონკრეტულ მუნიციპალიტეტებს აქვს. მინისტრმა ადგილობრივების შეხედულებები მოისმინა და აღნიშნა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ხომისას განხორციელდა პროექტები, რომლის მთავარი დანიშნულებაც რეგიონში სპორტის განვითარება. შეხვედრას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ვანისა და ხონის გაერთიანებული ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გრიგოლ ლილუაშვილი დაესწრო. საუბრეთ სპორტის სხვადასხვა სახეობის განვითარებაზე, ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ასობრივი სპორტის განვითარებაზე, ახალგაზრდულ პროექტებზე შევთავაზეთ, უფრო აქტიურად ჩაებმულია იმ პროექტებში, რომელსაც სპორტის ახალგაზრდობის სამინისტრო ახორციელებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ შეხვედრამ კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რომ სპორტი ძალიან უყვარს, ძალიან კარგი გულშემატკივრები არიან. რა თქმა უნდა, ეს ორი რაიონი ცხოვრობს სპორტით, ცხოვრობს ფეხბურთით, კალათბურთით, რაგბით და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ორი რაიონისათვის ამ სახეობების განვითარება. დაისახა თანამშრომლობის გეგმაც, მეც აუცილებლად მივაქცევ ამას ყურადღებას, ვინაიდან ცხოვრების ჯანმრთელი ჯანსაღი წესი აუცილებელია ჩვენი ახალგაზრდებისათვის. მინისტრიც ძალიან კვალიფიციურად, ძალიან ჩამოყალიბებულად მიუძღა ამ საქმეს და იმედი გვაქვს, რომ რაღაცა შეიძლება და რამ სიკეთისკენ წავა და უკეთესობისკენ წარიმართება ჩვენი სპორტული საქმიანობა რაიონში.